კორონავირუსის 3 ახალი შემთხვევა და ინფიცირებული პაციენტიდან მეორე პირზე გადაცემის პირველი ფაქტი საქართველოში. მოლაპარაკებების დასკვნითი ეტაპი, რაზე შეთანხმდებიან ხელისუფლება და ოპოზიცია. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს 12-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა საქართველოში უკვე 12-მდე გაიზარდა, მათ შორის უკვე დაფიქსირდა ქვეყნის ტერიტორიაზე დაინფიცირებული პაციენტიდან მეორე პირზე კორონავირუსის გადაცემის პირველი შემთხვევაც. ამ წუთებში საგანგებო ბრიფინგი იმართება დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ესაშია. სტაბილიზირდება, შეგვიძლია ვთქვათ, დღევანდელი დილის მონაცემებით ყველაზე ნაკლებია ბოლო 4 კვირის პერიოდში ახალი შემთხვევების რიცხვი გახლავთ 99. მთლიანად დადასტურებული შემთხვევების რიცხვი არის 80,651 და ამავე დროს დღეს ყველაზე ნაკლები ადამიანი დაიღუპა ჩინეთში კორონავირუსული ინფექციით. რაც შეეხება გლობალურად მთელ მსოფლიოში ჩინეთს გარეთ, სიტუაცია კიდევ უფრო უარესდება. მთლიანად მსოფლიოში დღეს დაფიქსირებულია 102,242 დადასტურებული შემთხვევა, რაც ნიშნავს, რომ დაახლოებით 22,000 შემთხვევა არის ჩინეთს გარეთ. განსაკუთრებულად დასენიანებული ქვეყნები გახლავენ კვლავ სამხრეთ კორეა 6,767 შემთხვევა, ირანი 4,757 შემთხვევა, იტალია 4,636 შემთხვევა, შემდეგ გერმანია 670, საფრანგეთი 653, იაპონია 420, ესპანეთი 402 და შეერთებული შტატები 325. ასევე მოიმატა სერიოზულად შვეიცარიაში შემთხვევათა რაოდენობამ 216. რაც შეეხება ჩვენს ქვეყანას, საქართველოს, სულ 30 იანვრიდან მოყოლებული ჩვენთან იყო 319 შესაძლო შემთხვევა, რომელიც ექვემდებარებოდა შესაბამის ლაბორატორიულ დადასტურებას. აქედან დღევანდელი მონაცემებით დილის დადასტურებულია 12 შემთხვევა ლაბორატორიულად კორონავირუსული ინფექციის. გუშინ ჩვენ ლუგარში იყო 39 შემთხვევა გამოკვლეული და აქედან როგორც მოგახსენეთ 3 შემთხვევაში გახდათ დადებითი. ყველა ეს შემთხვევა საქართველოში უმრავლესობა ამ 12 შემთხვევისა დაკავშირებულია იტალიასთან უკავშირდება იტალიასთან პირდაპირ ან ირიბ კონტაქტს და 2 მოგეხსენებათ არის დაკავშირებული ირანში მოგზაურობის ისტორიასთან. მიმდინარეობს ინტენსიურად კონტაქტების კვლევა, სულ ამ იტალიურ კლასტერთან დაკავშირებით 76 ადამიანია შესწავლილი და ასევე 50 შესწავლა მიმდინარეობს კონტაქტების. პანიკის საფუძველი თუ არსებობს, ბატონო ამირან, საქართველოში პანიკის საფუძველი? ჩვენ რამოდენიმეჯერ განვაცხადეთ, რომ როგორც ჩვენ ვართ ნაწილი მოგეხსენებათ სამყაროსი, დღეს უკვე შემთხვევების რაოდენობა დადასტურებულია 97 ქვეყანაში, ყოველდღიურად ემატება ახალი ქვეყანა, სადაც დასტურდება კორონავირუსული ინფექციის შემთხვევები. საქართველოს ჩვენ ნაწილი ვართ სამყაროსი, ამიტომ ეს არ უნდა იყოს მოულოდნელი. ჩვენ ყველა ჩვენს ბრიფინგზე ვაჟღერებთ ინფორმაციას, რომ გვექნება შემთხვევების მატება. მთავარია, რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ შემთხვევების მატების რიცხვი, რამდენადაც ეს შესაძლებელი იქნება და რაც შეიძლება მალე დავსვათ დიაგნოზი, გამოვიკვლიოთ თვითონ ინფიცირებული, დავეხმაროთ მას კლინიკურად და მეორეს მხრივ აქტიურად ვეძიოთ კონტაქტები და მოვახდინოთ ამ კონტაქტების იზოლირება ან თუ საჭიროა მათი შემდგომი სწრაფი კვლევის ჩატარება. აი ამაშია ახლა ჩვენი მთავარი ამოცანა, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს ხოლმე კონტაქტების იდენტიფიცირება და ამაში თვითონ მოსახლეობა უნდა მოგვეხმაროს, იმიტომ რომ ხას უსვავ კიდე რომ ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე დამაზიანებელი გახლავთ იტალიიდან შემომავალი ჩვენი თანამემამულეები ან თვითონ იტალიელი ტურისტები. ამიტომაც იცით გადაწყვეტილებები რაც იქნა მიღებული იტალიასთან მინიმუმამდე დადის შესაძლებლობა შემოსვლის, ანუ ფრენებია შეწყვეტილი, ამავე დროს იტალიიდან ჩამოსული ყველა ადამიანი ექვემდებარება ორკვირიან კარანტინს, მერე კარანტინის პერიოდში
ვისაც ექნება საშუალება და გამოიკვლევა თვითიზოლაციის გადადის თვითიზოლაციაში, ვისაც სიმპტომები აქვს, კიდევ ერთხელ მოუწოდებ მოსახლეობას, განსაკუთრებით ადამიანებს, ვინც ბრუნდებიან იტალიიდან, ირანიდან, ჩინეთიდან, სამხრეთ კორეიდან და ან კიდევ უკვე სხვა ქვეყნებიდანაც, თუ აქვთ და უფიქსირდებათ სიმპტომები, როგორც არის მაღალი ტემპერატურა, ხველა, სუნთქვის გაძნელება, ზოგადად სურდოს სიმპტომები, ანუ რესპირაციული სიმპტომები, აუცილებელია რომ მიმართონ ექიმს და მოიქცენ შემდგომ იმ პროტოკოლის მიხედვით, რომელიც დღეს ქვეყანაში მოქმედებს. შესაძლებელია მიმართონ თავის ოჯახის ექიმს, ან პირდაპირ ინფექციური პროფილის დაწესებულებებს, სადაც მათ ჩაუტარდებათ კონსულტაცია, ლაბორატორიული კვლევა და შემდგომ გადაწყდება მართვის საკითხი. ბატონო ამირან, მეათე დაინფიცირებულმა ადამიანმა თავად დაადასტურა ბატონო ამირან ამ დაავადების შესახებ. თუ ქონდა სხვა ადამიანებთან კონტაქტი ბატონო ამირან? გადადების შემთხვევაც არის დაფიქსირებული, როგორც ვიცით, საქართველოში თუ არის დადგენილი იმ პირს, ვინც თავიდან ჩამოიტანა აღნიშნული ვირუსი, ქონდა თუ არა დამატებით შეხება სხვა ადამიანებთან. გითხარით მე რომ იმ ადამიანების, ვინც არის ყველაზე დიდი კლასტერი გუშინ თუ გუშინ წინ ბრიფინგზე მე განვაცხადე რომ ყველაზე დიდი კლასტერი გვაქვს იტალიიდან დაბრუნებული ადამიანების ჯგუფი, რომელთაც შემდგომ შეხება ჰქონდათ და მოგახსენეთ რომ დაახლოებით 50-მდე ადამიანი დღეს არის კვლევაში, კონტაქტი. ბატონო ამირან, მეათე დაინფიცირებულმა ადამიანმა თავად დაადასტურა ბატონო ამირან აი ამ დაავადების შესახებ. კი, აი მეათე დაინფიცირებულმა ადამიანმა თავად დაადასტურა ამ დაავადების ქონის შესახებ და გვაინტერესებს, ანუ მას ჰქონდა კომუნიკაცია ადამიანებთან, თუ არსებობს პანიკის საფრთხე იგივე გავრცელების, რომლებიც მის გარშემო იმყოფებოდნენ და მუშაობდნენ. კიდევ ერთხელ გიმეორებთ რომ ზოგადად ძალიან გთხოვთ, პანიკას ნუ მივეცემით. პანიკის საფრთხე და პანიკის საფუძველი არ არის. უნდა გქონდეს მეტი სიფხიზლე ქვეყანაში და უნდა გქონდეს კიდევ ერთხელ ხასუსავ მეტი სამოქალაქო პასუხისგებლობა. არ დავმალოთ სიმპტომები, როდესაც ჩვენ ვბრუნდებით ამ ჩემს მიერ დასახელებული ქვეყნებიდან. განსაკუთრებით დღეს ყველაზე დამაზიანებელია ჩვენთვის ვახსენე ეს ქვეყანა, ხომ? იტალია, საიდანაც ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამულე ბრუნდება და დიახ, ისინი უნდა შემოვიდნენ ქვეყანაში. ფრენების აკრძალვის შემდეგ საქართველოს მთავრობა გააკეთებს ყველაფერს, რათა ჩვენი თანამემამულეებს მიეცეთ საშუალება საქართველოში დაბრუნების. მაგრამ ყველამ უნდა იცოდეს, რომ ჩამოსვლის შემდეგ უნდა გაიარონ ორკვირიანი კარანტინი, რათა უზრუნველყონ პირველ რიგში თავიანთი ჯანმრთელობის უსაფრთხოება და მეორე არ იყვნენ ინფიცირების წყარო. თუმცა თვითიზოლაციაში მყოფი პაციენტების მხრიდან, ადამიანების მხრიდან, უბრალოდ რომ ჩვენ რამდენიმე შემთხვევის შესახებ ვრცელდება ინფორმაცია, რომ ისინი არ ყვევენ ამ წესს. თქვენ გეთანხმებით, ხდება კონტროლი ძირითადად თვითიზოლაციაში მყოფი ადამიანების საზოგადოებრივი ჯანდაცვის ქსელის მიერ, ანუ ჩვენი იცით რომ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრები არის ყველა რეგიონში და ყველა რაიონში მათ მიერ და ასევე ჩვენ რამოდენიმეჯერ დავაყენეთ ასევე საკითხი და ჩართული არიან საპატრულო პოლიციის თანამშრომლები ამ საკითხში, რათა ერთობლივად საზოგადოებრივმა ჯანდაცვამ და საპატრულო პოლიციამ, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისმა სამსახურებმა გააკონტროლონ უფრო მკაცრად თვითიზოლაციაში მყოფი ადამიანების ასე ვთქვათ ქცევა. არ არის მიზანშეწონილი თუ ისინი გადიან, თუ კონტაქტები აქვთ, რა თქმა უნდა ეს წარმოადგენს გარკვეულ საფრთხეს. ამიტომ ყველა ადამიანმა ვინც არის დღეს თვითიზოლაციაში ხას უსვავ, უნდა გაითავისოს თავისი სამოქალაქო პასუხისგებლობა მოსახლეობის წინაშე, არ დაარღვიონ რეჟიმი თვითიზოლაციის, მოგეხსენებათ ჩვენთან ვებზე დევს როგორ ხდება, უნდა რა წესები უნდა დაიცვან თვითიზოლაციაში მყოფმა ადამიანებმა და ამით ჩვენ უფრო სწრაფად დავძლევთ ამ დიდ გამოწვევას. რამდენი დარღვევა დაფიქსირებული ხო არ გაქვს ბატონო ამირანი? ყველა არიან ინფექციური პროფილის. დიახ, 12-ვე არა, 11 გახლავთ ინფექციური. მე 12-ე სხვა ინფექციური პროფილის ამბობთ. ბატონო ამირანი გაავრცელა სოციალურ ქსელში ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მას კორონავირუსი დაუდასტურდა. ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით? ეს იყო შიდა გადაცემა, მას ის ქონდა იტალიაში მოგზაურობის ისტორია, აი ამასთან დაკავშირებით რა შეგიძლიათ გითხრათ? არაფერი დასამალი არ არის, ჩემმა შვილმა თვითონ გაავრცელა ეს ინფორმაცია, ეს მისი სამოქალაქო პასუხისგებლობა და უფლება, რა თქმა უნდა.
მან გაასაჯაროა თავისი სტატუსი, ამაში ადამიანმა არ იცის, უკაცრავად ინფექციამ არ იცის, ვინ ვისი შვილია. გამიგეთ? ყველას თანაბრად ეხება. მას ის არის, ჩემი შვილი არის კონტაქტირებული იმ კლასტერთან, რომელიც იტალიიდან დაბრუნდა, ისინი გახლავან მისი თანამშრომლები, ამაში დასამალი არაფერი არ არის და იყო ორშაბათს საღამოს სხდომაზე ჩემი შვილთან გახდნენ ეს ადამიანები და იქიდან მოხდა დიდი ალბათობით იქიდან მოხდა დაინფიცირება. გადაცემა მოხდა ბატონო ამერაციაში ფაქტია. ჩემი შვილი ბოლო 2 დღე, რა თქმა უნდა, როცა პირველი სიმპტომი გაუჩნდა, ის ექიმია განათლებით და იყო თვითიზოლირებული და შემდგომ არც ამაშია საეჭვო, პირველი ტესტი იყო საეჭვო, ანუ ძალიან მსუბუქი, მაგრამ ჩვენ საეჭვო, ამიტომ ჩვენ ჩავთვალეთ მიზანშეწონილად რამოდენიმე ჯერადი კიდევ მისი კვლევა და დადასტურდა გუშინ, რომ არის და გუშინ საღამოს ის გვიან ღამე ის გადაყვანილი იქნა. რა თქმა უნდა, მისი კონტაქტები ყველა ჩამოთვლილია, თვითონ დაწერა ეს კონტაქტები, გაუგზავნა დაავადებათა კონტროლის ცენტრს ეს კონტაქტები და ამ კონტაქტების კვლევა მიმდინარეობს ინტენსიურად. ბატონო ამირან, უნდა დაისაჯოს თუ არა, ბატონო ამირან, უნდა დაისაჯოს თუ არა პაციენტი, რომელმაც დამალა? გითხარით, ერთ-ერთ სამედიცინო დაწესებულება. ბატონო ამირან, უნდა დაისაჯოს თუ არა ადამიანი, რომელმაც დამალა ეს დაავადება და მან გააგრძელა სამსახურში სიარული და ადამიანებთან კონტაქტები. ეს გამოდის ჩემი. მე მოგიწოდებთ ყველას სამოქალაქო პასუხისგებლობის გაზრდისკენ და მოგიწოდებთ მორალური პასუხისგებლობის გაზრდისკენ. ახლა ეს დასჯადია, არ არის დასჯადია. მაბატიეთ, მე ამაზე არ ვიძლევი კომენტარს. ქვეყნის შიგნით ხო არ გეგმება უცხოელი ექსპერტების მედიცინის წარმომადგენლების ჩამოსვლა, ესე ვთქვათ, საერთო შეხვედრა ხომ არის? გუშინ გახდათ შეხვედრა დიდი გაერომ მოაწყო ეს შეხვედრა დიპლომატიურ კორპუსთან, იყო მსჯელობა, მოახსენეთ რა კეთდება საქართველოში, რას ვაკეთებთ, იყო ასრთა გაზიარება, ორშაბათიდან როგორც მე ვიცი, იქნება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მისია. და კითხავთ კიდევ ერთი სასწავლო პროცესიც გადაიდო 2 კვირით და ჩვენ ხედავთ ნელ-ნელა. ეს კითხვა დაისვა გუშინაც და ჩემი პასუხი ამ კითხვაზე გახლავთ ის, რომ სასწავლო პროცესის, ასე ვთქვათ, შეწყვეტის გახანგრძლივება დამოკიდებული იქნება ქვეყანაში ეპიდსიტუაციის განვითარებაზე. უკაცრავად, ბოდიში, შიდა მოგზაურობაზე რა შეგიძლიათ თქვა, თავშეკავება მართებ თუ არა, ხალხი ისე თქვა, უნდა დასასვენებლად ასულა თქვა, ბუდაური იქნება თუ ბაკურიანი, ამაზე არ არის არანაირი შეზღუდვა, უბრალოდ ყველას მოუწოდებ ისევ ადამიანებს ვინც გუდაურში, ბაკურიანში, ბახმაროში თუ სადაც ისვენებენ თუ შავზღვაზე, თუ ისინი არიან ბოლო 2 კვირა ნამყოფი იმ ქვეყნებში, რომელიც მე ჩამოგითვალეთ, სწორედ იმ ადამიანებმა თავი შეიკავონ და აუცილებლად იყვნენ დაემორჩილონ კარანტინის და თვით იზოლაციის რეჟიმს. რამე თუ ის ადამიანები შეიძლება გახდნენ საფრთხე სწორედ ჩვენი შიდა მოგზაურობის. რადგან შიდა გავრცელების ფაქტი გვაქვს უკვე, ხომ არ არის პრევენტიული? ჯერ ჩვენ ყველა კონტაქტით განსაზღვროთ კარგად, ყველა გამოვლენილი შემთხვევა არის დაკავშირებული შემოტანილ ფაქტთან. ჩვენ ჯერ არ აგვაქვს ეგრეთ წოდებული მესამეული გადაცემა. და ასევე არაერთი რეკომენდაცია მოგუსმენია, მაგრამ მაინც აი რა იქნება, რას რისკენ მოუწოდეთ თქვა დიდ სავაჭრო ცენტრებს გასართობ ობიექტებს, აი რა უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ დაიცვან თავი. მოწოდებები ჩვენი კვლავ იგივეა და ძალაში რჩება. პირველი მთავარი მოწოდება, რადგან მე ციფრები დაგისახელეთ, სერიოზულად უარესდება მდგომარეობა ჩინეთის გარეთ, ამიტომ თუ განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის, ყველამ თავი შევიკავოთ საერთაშორისო გზავრობებისგან. უკვე მე ამიტომაც ჩამოგითვალეთ ციფრები, თქვათ სხვა ქვეყნების, სადაც ჩვენ ხშირად მოგზაურობთ ხოლმე. მეორე, თუ ვიყავით ამ ქვეყნებში და ვბრუნდებით საქართველოში უკან, აუცილებელია რომ 2 კვირის განმავლობაში განსაკუთრებით ამ 4 ყველაზე მაღალ დასენიანებული ქვეყნიდან გამოვიჩინოთ სამოქალაქო პასუხისგებლობა, თუ არავითარი სიმპტომი არ აქვს, ვიყოთ თვითიზოლაციაში და თუ ერთი სიმპტომი მაინც არის ტემპერატურა, ხველა, სუნთქვის გაძნელება, მივმართოთ ექიმს და ექიმმა მერე გადაწყვიტოს ამ პაციენტის თუ ადამიანის მართვის საკითხი. მან რა შეეხება დაწესებულებას? ჯერჯერობით მაღალი რისკის ჯერჯერობით მაღალი რისკის ქვეყნებად ითვლებიან, რაც ჩამოგითვალეთ მე ჩინეთი,
სამხრეთ კორეა, იტალია და ირანი. აი, დაწესებულებებზე კითხავთ, ვინც ფუნქციონირებს და რომელსაც ყავს ხალხმრავალია, ასე ვთქვათ, ეს არის. ზოგადად კითხარით მე რომ ჩვენ მოწოდება ყოველთვის არის რომ თავი ავარიდოთ დიდი თავშეყრის ადგილებს. თუ მივდივართ დიდი თავშეყრის ადგილებში, კი ბატონო, ვიხმაროთ პირბადე და რაც შეიძლება ხშირად დავიმუშაოთ ხელები. ნუ მივეცალმებით, ნუ დავკოცნით ერთმანეთს, ვთქვათ, გადახვევით და ასე შემდეგ. და ხშირად დავიმუშაოთ ხელები. ამიტომ დიდ დაწესებულებებს მე რამოდენიმეჯერ მივმართე, რომ ყველგან იყოს ამის საშუალება, ეგრეთ წოდებული დისპენსერები, რომ ადამიანებს ექნეთ საშუალება, რომ დაიმუშაონ იქ მისვლისას, გამოსვლისას და კიდე რამოდენიმეჯერ ხელის ზედაპირები. ეს იყო ამირან გამყრელიძის ბრიფინგი. შეგახსენებთ, ახალ ინფიცირებულ პაციენტებს შორის არის მისი ვაჟიც ნიკოლოზ გამყრელიძე, რომელიც არის იმავდროულად საქართველოში მოქმედი ყველაზე მსხვილი სამედიცინო კორპორაციის ხელმძღვანელი. COVID-19-ით ნიკოლოზ გამყრელიძე სწორედ საქართველოს ტერიტორიაზე დაინფიცირდა. ეს არის კორონავირუსის ქვეყნის ტერიტორიაზე გადაცემის პირველი ფაქტი. ნიკოლოზ გამყრელიძემ განცხადება ამის შესახებ დღეს დილით სოციალურ ქსელში გაავრცელა. COVID-19 კი მას სავარაუდოდ გეფას იმ ხელმძღვანელისგან გადაედო, რომელიც იტალიიდან დაბრუნების შემდეგ რამდენიმე სამსახურებრივ შეხვედრას მართავდა, მათ შორის მაღალი სიცხითაც. როგორც გუშინ გახდა ცნობილი, იქიდან გამომდინარე, რომ მე მქონდა კონტაქტი ჩემს თანამშრომელთან, რომელსაც 4 შაბათს დაუდგინდა კორონავირუსი, თავისთავად მეც და ყველა ის ადამიანი, ვისთანაც ჰქონდა მას კონტაქტი, გადავედით თვით იზოლაციის რეჟიმში. კონტაქტიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე, რომ გუშინ დამეწყო ამ ვირუსის დამახასიათებელი სიმპტომატიკა, ჩავითვალე მომატებული რისკის მქონე პაციენტად და გამიკეთდა ანალიზი, რომელმაც დაადასტურა, რომ ვარ დაინფიცირებული კორონავირუსით. შესაბამისად, გადმოვედი თბილისის ინფექციურ ჰოსპიტალში და აქ დავიწყე მკურნალობა. საბედნიეროდ საკმაოდ ვიწროა ჩემი კონტაქტების სია და რა თქმა უნდა, ყველა ამჟამად იდენტიფიცირებულია და იმყოფებიან უკვე იზოლაციაში. თავს ვგრძნობ კარგად. მიუხედავად იმისა, რომ ეს ინფორმაცია კონფიდენციალურია, გადავწყვიტე, რომ გავხადო საჯარო რამდენიმე მიზეზით. პირველი, მიმაჩნია, რომ ავადმყოფობა სირცხვილი არ არის. მეორე, არ მინდა ეს საკითხი, რომ გახდეს სხვადასხვა ინტერპრეტაციის საგანი. მესამე და რაც მთავარია, არ გახდეს ეს დამატებითი პანიკის წყარო. დარწმუნებული ვარ, რომ თუ ვიქნებით მეტად სოლიდარულები და ყველა გავითავისებთ მეტ ჩვენს სამოქალაქო პასუხისმგებლობას, ძალიან მალე დავძლებთ ჩვენს ქვეყანაში ამ გამოწვევას. მაშასე კორონავირუსის გავრცელების მასშტაბი სრულიად ახალ განზომილებაში გადადის. ქვეყანაში უკვე დაფიქსირდა 1 პაციენტიდან მეორე პირზე გადაცემის ფაქტები. ბოლო 24 საათის განმავლობაში კი COVID-19-ით ინფიცირებულთა რაოდენობა, როგორც მოვისმინეთ, 9-დან 12-მდე გაიზარდა. სავარაუდო პაციენტების იდენტიფიკაცია კი კვლავაც გრძელდება. შეგახსენებთ, ხელისუფლება რამდენიმე დღის წინ აცხადებდა, რომ კორონავირუსი განსაკუთრებით საფრთხილო გახდებოდა სწორედ მას შემდეგ, რაც ქვეყნის ტერიტორიაზე დაინფიცირების ფაქტები ვლინდებოდა. ასეთ პაციენტებს შორის კი არის და აღმოჩნდა ამირან გამყრელიძის ვაჟიც. თათია წოწუნავა განაგრძობს ახლა თემაზე საუბარს მთავარის ეთერში. თათია, როგორია ნიკოლოზ გამყრელიძის და სხვა პაციენტების მდგომარეობა, რომლებსაც უკვე დაუდგინდათ ლაბორატორიული კვლევებით კორონავირუსი? პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ნიკოლოზ გამყრელიძის შემთხვევა არის პირველი ფაქტი, როდესაც ხდება ინფიცირებული პაციენტის იდენტიფიცირება, ვინაიდან ეს თავად მისი სურვილი იყო, მას ჰქონდა შეხება ერთ-ერთ COVID-19-ით ინფიცირებულთან, რომელიც შემოვიდა იტალიიდან და ისინი არიან ერთი სამედიცინო კორპორაციის წევრები. შესაბამისად, ამის შემდეგ ნიკოლოზ გამყრელიძე იმყოფებოდა დაკვირვების ქვეშ და დღეს დილას დადგინდა, რომ მას აღმოუჩნდა COVID-19. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის სტაბილურია. მას არ აღენიშნება რაიმე გართულება ვირუსის. რაც შეეხება ოფიციალურ მონაცემებს, მარინა ეზუგბაიამ გამართა ცოტა ხნის წინ ბრიფინგი და მან თქვა, რომ იმ დროისთვის ინფექციურ საავადმყოფოში იმყოფებოდა 10 დადასტურებული შემთხვევა COVID-19-ის, თუმცა ამის შემდეგ საიტზე, რომელიც მთავრობის მიერ არის შექმნილი ვირუსთან საბრძოლველად, მონაცემები გაიზარდა და ამ დროისთვის 12 დადასტურებული შემთხვევა ფიქსირდება საქართველოში. რაც შეეხება კარანტინში მყოფ ადამიანებს, ეს არის 142 ადამიანი, რაც შეეხება სტაციონარში მყოფებს 42 შემთხვევა არის სტაციონარში. დასტურდება მართალია ეს. ნიკა გამყრელიძეა, მეათე შემთხვევა, ეს არის კონტაქტი. აი ამ ჯგუფთან ერთ-ერთი კონტაქტირებულს დაუდასტურდა
დაავადება. გრძელდება ამ ჯგუფთან კონტაქტირებულების კვლევა. თუ კიდევ რომელიმე დაუდასტურდება, ისინიც ალბათ მოთავსდებიან. ახალი ასაღები პირების რაოდენობა, ვისაც უნდა ჩაუტარდეს ტესტირება დღეს, დილისთვის არის 17 პაციენტი. როგორც იცით, დადასტურებული ყავდა ჩვენ 9 პაციენტი, რომელსაც დაემატა 1 პაციენტი. ეს არის ის ბოლო ერთი ჯგუფი, ერთი კლასტერი, მათი კონტაქტია. ამათი პაციენტიდან მხოლოდ და მხოლოდ ერთის მდგომარეობა არის, ასე ვთქვათ, საშუალოზე მძიმე, მაგრამ მისი მდგომარეობაც სტაბილურია. ვინაიდან ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც უკვე ქვეყნის შიგნით ფიქსირდება ვირუსის გადადების ფაქტი, ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი ამბობს, რომ ეს უფრო ართულებს მდგომარეობას და ის მოუწოდებს ყველა მოქალაქეს, რომ როდესაც ისინი ბრუნდებიან უფრო მაღალი რისკის მქონე ქვეყნებიდან, მათ მიმართონ თვითიზოლაციას. კიდევ ერთხელ დაადასტურა ამ შემთხვევებმა, რომ იზოლაცია არის აუცილებელი და თუ არ დავემორჩილებით მას და გვექნება კონტაქტების სიმპტომების შემთხვევაში დანარჩენ ადამიანებთან მათ რისკებს შევუქმნით, ამიტომ ახლა კიდევ ერთხელ მინდა ვთხოვო ჩვენს მოსახლეობას, რომ თუ აქვთ მოგზაურობის ისტორია რისკის ქვეყნებში, ან თუ აქვთ სასუნთქი გზების სიმპტომები, მოერიდონ სხვებს, დაიცვან გარშემოყოფები, იყვნენ სახლში და მოერიდონ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებს მაქსიმალურად. დავიცვათ ჩვენი გარშემომყოფები, მოვერიდოთ მათ, ვიყოთ სახლში და ამით მინიმუმამდე შევამციროთ ეპიდემიის გავრცელება. როგორც ხედავთ, სამოქალაქო უპასუხისმგებლობა მაჩვენა, რომ უკვე ქვეყნის შიგნით მოხდა ინფექციის გადადება, რაზეც ჯერ კიდევ გუშინ იურისტები საუბრობდნენ, რომ არის სისხლის სამართლის კოდექსით დასჯადიქმედება, რაც 3 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. თათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კორონავირუსის პირველი შემთხვევები უკვე დაფიქსირდა კოლუმბიაში, კოსტა-რიკასა და პერუშიც. კოლუმბიის ჯანდაცვის სამინისტროს განცხადებით პაციენტი 19 წლის გოგონაა, რომელიც მილანიდან დაბრუნდა. COVID-19 ევროპიდან ჩამოსულ მგზავრს დაუდგინდა პერუშიც. კორონავირუსის ახალი 100-მდე შემთხვევა გამოვლინდა იტალიაში, სადაც ბოლო 24 საათის განმავლობაში ვირუსს 59 ადამიანი ემსხვერპლა. გარდაცვალების ახალი შემთხვევები ფიქსირდება ჩინეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ერაყში. წინასწარი ინფორმაცია, რომ კორონავირუსი ზაფხულში გაქრება და ის მაღალ ტემპერატურას ვერ გაუძლებს, შესაძლოა მცდარი აღმოჩნდეს. ამ საკითხთან დაკავშირებით ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაში საგანგებო სხდომა გაიმართა. ორგანიზაციის წარმომადგენლების განმარტებით, მეცნიერებს კონკრეტული პასუხი არ აქვთ, როგორ იქნება ვირუსის ქცევა და კლინიკური სურათი განსხვავებულ კლიმატურ პირობებში. ერთადერთი კმედითი ნაბიჯი, რასაც მსოფლიო ჯანდაცვის სისტემა ახალ კორონავირუსს უპირისპირებს, ისევ ინფიცირებული პაციენტების გარე სამყაროს იზოლაცია. ბოლო 24 საათის განმავლობაში 47 ქვეყანაში ვირუსის 300-მდე ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, რაც ზრდის სწრაფი ტემპის მაჩვენებელია. მიუხედავად ამისა, ქვეყნებს მოუწოდებთ გაითვალისწინონ მათთვის მიცემული რეკომენდაციები და უზრუნველყონ ყველა აუცილებელი პირობის შესრულება. ვითხოვთ, რომ გააგრძელონ ტესტირების ჩატარება, ადამიანების იზოლირება და თითოეული სავარაუდო ინფიცირებისა და მისი კავშირების გამოძიება. ვირუსი გავრცელების უნარს კვლავ ინარჩუნებს. ნუ გვექნება მცდარი შეხედულება, რომ ზაფხულის დადგომასთან ერთად COVID-19 გრიპის მსგავსად გაქრება. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს მოხდება, თუმცა არ არსებობს ინფორმაცია და მტკიცებულება იმის შესახებ, თუ როგორ რეაგირებს კორონავირუსი განსხვავებულ კლიმატურ პირობებში. აუცილებელია ვირუსს ახლა ვებრძოლოთ და არ ვიყოთ იმის იმედად, რომ ზაფხულის ტემპერატურა მას გააქრობს. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში კორონავირუსის სიმპტომებით ამ დროისთვის 3 ადამიანია მოთავსებული. მათ შორის არის ქუთაისის აეროპორტის საბაჟო სამსახურის 2 თანამშრომელი, რომლებსაც კორონავირუსის მატარებელ მოქალაქესთან კონტაქტი ჰქონდათ. ერთი პაციენტი, რომელიც იტალიიდან 25 თებერვალს ჩამოფრინდა, საავადმყოფოში დღეს დილით თავად მივიდა. ექიმების თქმით, პაციენტი აცხადებს, რომ თვითიზოლაციაში იმყოფებოდა. არც ერთი შემთხვევა უნდა ითქვას, რომ ჯერჯერობით დადასტურებული ლაბორატორიულად არ არის. ირაკლი ვაჩიბერაძე ჩაგორთვება შემთხვევის ადგილიდან ახლა პირდაპირ ეთერში. ირაკლი, როდის ელოდებიან ქუთაისში ლაბორატორიული კვლევის შედეგებს? დიახ,
ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში მოთავსებული პაციენტის ანალიზების შედეგები დღის მეორე ნახევარში გახდება ცნობილი. სამედიცინო დაწესებულებაში გუშინ გვიანღამით ქუთაისის აეროპორტის 2 მებაჟე შეიყვანეს. მათ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსულ მგზავრებთან კომუნიკაცია ჰქონდათ, რის შედეგადაც სხეულის მაღალი ტემპერატურა დაუფიქსირდათ და სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადებმა ისინი ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში შეიყვანეს. რაც შეეხება მესამე პირს, ის იტალიიდან 25 თებერვალს ჩამოვიდა, გუშინ გამთენისას კი მასაც დაუფიქსირდა სხეულის მაღალი ტემპერატურა და მისი ნებით მივიდა საავადმყოფოში. მედიკოსები აცხადებენ, რომ სამივე მათგანის სხეულის ტემპერატურა 37 გრადუსს აჭარბებს, თუმცა ამის მიუხედავად პანიკის ნიშნები არ არსებობს. ამჟამად ჩვენს კლინიკაში ირიცხება 3 პაციენტი საეჭვო შემთხვევა COVID ინფექციაზე. აღებული იქნა დილით ანალიზი 3 პაციენტთან. სტაბილურია პაციენტების მდგომარეობა, ერთ-ერთი ჩამოფრინდა 25 რიცხვში იტალიიდან და გუშინ განუვითარდა ცხელება. დღესაც 37.8 ტემპერატურით წევს ჩვენს კლინიკაში, ბოქსირებულ პალატაში. 2 პაციენტი საბაჟოს თანამშრომელია, რომელთაც ჰქონდათ ასევე კონტაქტი ამ ვირუსული ინფექციით დაინფიცირებულ პაციენტთან. პაციენტების მდგომარეობა სტაბილურია. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოს გასული 1 კვირის მანძილზე დაახლოებით 50-მდე პაციენტმა მიმართა, არც ერთ მათგანს კორონავირუსი არ დაუდასტურდა. ირაკლი ვაჩიბერაძე საუბრობდა ქუთაისიდან. კორონავირუსის შესაკავებლად კი გრძელდება სადეზინფექციო სამუშაოები საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში. სპეციალური სადეზინფექციო ხსნარებით მუშავდება თბილისის მეტროსადგურები, კახაკალაძის, თბილისის მერის თქმით, ინტენსიური სამუშაოები მომავალშიც გაგრძელდება. იმყოფებით მეტროსადგურში, სადაც მიმდინარეობს ანალოგიური პრევენციული ღონისძიებები, დეზინფიცირება, სამუშაოს დასრულების შემდეგ ანალოგიური ტიპის სამუშაოები ხორციელდება და ასევე სანამ გაიხსნება მეტროსადგური, ასევე ხდება მეტროს ვაგონების დამუშავება შესაბამისი ხსნარებით და ეს არის ღონისძიებები, რომელსაც ჩვენი სამსახურები ატარებენ. ინციდენტი თელავში იტალიიდან ჩამოსული ქალი, რომელიც თვითიზოლაციაში იმყოფებოდა და წესით 14 დღის განმავლობაში არავისთან შეხება არ უნდა ჰქონოდა, თმის შესაჭრელად სილამაზის სალონში წავიდა. მას შემდეგ კი რაც ქალმა იმის მოყოლა დაიწყო, როგორ იმგზავრა კორონავირუსით ინფიცირებულ ადამიანთან ერთად, სალონის თანამშრომლებმა დახმარება ითხოვეს. მომხდარის შესახებ ინფორმირებულია დაავადებათა კონტროლის ცენტრის ადგილობრივი წარმომადგენლობა. ქალი კი ისევ თვითიზოლაციაში დააბრუნეს და გააფრთხილეს, რომ თუ კიდევ ერთხელ დაარღვევს იზოლაციის წესებს, მას სავალდებულო წესით კარანტინში წაიყვანენ. მომხდარის შესახებ იაგულიაშვილი განაგრძობს საუბარს. თელავში იტალიიდან დაბრუნებულ საქართველოს მოქალაქე სილამაზის სალონი ძალის გამოყენებით დაატოვებინეს. ქალი საქართველოში 1 მარტს დაბრუნდა, მას თვითიზოლაციის რეკომენდაცია ჰქონდა მიღებული, თუმცა მან ეს ვალდებულება არ გაითვალისწინა. ის სილამაზის სალონში შევიდა და თმის შეჭრას ითხოვდა, სადაც თვითმხილველების ინფორმაციით ყვებოდა, რომ იტალიიდან სწორედ იმ რეისით დაბრუნდა, რომლითაც ახალი კორონავირუსით დაავადებული 44 წლის მამაკაცი მგზავრობდა. სალონში მას შესაბამისი მომსახურება არ გაუწიეს და ჯანდაცვის ცხელ ხაზზე დარეკეს. მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით დღეს სალონში უკვე განმარტებებს აღარ აკეთებენ, თუმცა არიან მოქალაქეები, რომლებიც ფაქტის შესახებ მთავარ არხთან ყვებიან. ყოფილა ქალბატონი ჩამოსული იტალიიდან, რომელიც ესტუმრა სალონს და სალონში მოყვა ამბავს, რომ თვითონ არის ჩამოსული იტალიიდან და თან პარალელურად იმგზავრა დაავადებულ მამაკაცთან ერთად, რამდენადაც ვიცი. ნამდვილად ჩემთან განხორციელდა რამდენიმე ზარი და აინტერესებდათ კონკრეტულად ჩვენ სალონში დაფიქსირდა თუ არა ეს შემთხვევა, მაგრამ ჩვენ სალონში არ ყოფილად. სავარაუდოდ ვფიქრობ, რომ COVID სალონში ის ძალის გამოყენებით გაუშვეს სალონიდან. მაგდენი არ ვიცი. ჯანდაცვის სამინისტროს ხელხაზზე დარეკესო, ასე გვეუბნებიან. მეც ასე გავიკე კი. რომ ჯანდაცვას დაუკავშირდნენ და ამის შემდგომ მოხდა რეაგირება? კი ბატონო, კი ბატონო. მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით საქმის კურსშია დაავადებათა ეროვნული ცენტრის კახეთის ჯანდაცვის რეგიონული წარმომადგენლობა. ცენტრის ხელმძღვანელის ნელი ხიზანიშვილის ინფორმაციით, ქალთან, რომელიც იტალიიდან დაბრუნდა, უკვე იმყოფებოდნენ იმ მუნიციპალიტეტის ჯანდაცვის წარმომადგენლები, სადაც ის ამ დროისთვის იმყოფება. მისივე თქმით, იმ შემთხვევაში, თუ ქალი საბოლოოდ არ დაემორჩილა თვითიზოლაციის წესს, მაშინ მისი კარანტინში გადაყვანა მოუწევთ. დაგვიკავშირდნენ, ჩვენ ეს გადავამოწმეთ, იდენტიფიცირება მოვახდინეთ, ვინ იყო ეს ქალბატონი და შემდგომ მასთან ბინაზე იქნა გადამოწმებული
საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის მიერ, ასევე პოლიციის თანხლებით აღმოჩნდა, რომ ამ ქალბატონმა მართლაც დაარღვია თვითიზოლაციის რეჟიმი, თუმცა არ არის ავად, ეს მინდა ხაზი გაუსარო, არ არის ავად, ის არის ჯანმრთელი, თავს კარგად გრძნობს და გუშინ გადაეცა შესაბამისი რეკომენდაციები, მითითებები და გაფრთხილებული იქნა, რომ აუცილებლად უნდა დაიცვას თვითიზოლაციის რეჟიმი, თუმცა თუ არა და მასზე იქნება გატარებული შესაბამისი ღონისძიებები. კახეთის რეგიონის მასშტაბით თვითიზოლაციაში ბოლო მონაცემებით 41 მოქალაქე იმყოფება. ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციის შესაბამისად მათ გადაადგილება საზოგადოებრივი ჯანდაცვის თანამშრომლები აკონტროლებენ. გულიაშვილი საუბრობდა თელავში მომხდარი ინციდენტის შესახებ და აჭარის ტელევიზიაში განვითარებულ მოვლენებს საგანგებო განცხადებით ეხმაურება ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ზაალ უდუმაშვილს ვრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, დღეს ჩვენ გვინდა გამოვეხმაუროთ აჭარის ტელევიზიაში მიმდინარე უმძიმეს პროცესებს. ზოგადად მთელი ქვეყანა მომსწრეა ბოლო 8 წლის განმავლობაში, როგორ მიმდინარეობს გააფთრებული ბრძოლა თავისუფალი მედიისა და კრიტიკული მედიის წინააღმდეგ. ჩვენ კარგად ვნახეთ უკვე დახურული ტელევიზიები, რომლებსაც მრავალწლიანი ომის შემდეგ ჩამოერთვათ მფლობელებს და გადაეცათ სხვა მფლობელებს. დღემდე მიმდინარეობს სამართლებრივი დევნა სხვადასხვა მედია საშუალებების მფლობელების მიმართ და მათ პატიმრობით ემუქრებიან. ეს არის ივანიშვილის რეჟიმის გასაოცარი დემოკრატია და ამ დემოკრატიის შედეგია ზუსტად ის, რაც ხდება დღეს აჭარის ტელევიზიაში. ჩვენ ნახეთ, რომ დიდი ხნის ბრძოლის შედეგად ხელისუფლებამ შეძლო და იქ დანიშნა ის დირექტორი, რომელიც შეასრულებს მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების დავალებებს, რასაც მოყვა ავტომატურად შემდეგ ყველა იმ მედია მენეჯერის გათავისუფლება, რომელიც პასუხისმგებელი იყო არხის საინფორმაციო პოლიტიკაზე, გუშინ ნახეთ, რომ ეთერიდან მოხსნეს არხის მთავარი საინფორმაციო გამოშვების წამყვანი და ახლა ბუნებრივია ჯერი უკვე ჟურნალისტებზეა. იმ ჟურნალისტებზე, რომლებიც ამდენი ხნის განმავლობაში მართლაც საკუთარი გმირობის ფასად იბრძოდნენ, რომ შეენარჩუნებინათ პროფესიული თავისუფლება და პროფესიული ღირსება. მე მინდა თითოეულ მათგანს გადაუხადო მადლობა. მე თითოეულ მათგანს უცხადებ სრულ მხარდაჭერას და სოლიდარობას ჩვენი პარტიის სახელით და გუშინ ერთ-ერთმა ჟურნალისტმა ძალიან სწორად შეაფასა აჭარის ტელევიზიაში მიმდინარე პროცესები. მან თქვა, რომ დღეს აჭარის ტელევიზიაში 37 წელია. დიახ, სწორედ ასე არის, იმიტომ რომ მიმდინარეობს ტოტალური ცენზურა და ტოტალური კონტროლი ჟურნალისტების, მაგრამ მერწმუნეთ, ჩემო მეგობრებო, ეს ყველაფერი ძალიან მალე დასრულდება და მიუხედავად იმისა, რომ დღეს ხელისუფლება თვლის, რომ გარკვეულად გაიმარჯვა აჭარის ტელევიზიის ჟურნალისტებზე, ის აუცილებლად დამარცხდება, ვინაიდან ჩვენ წინ გველოდება ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები. ეს არის მართლაც ქვეყნისთვის გადამწყვეტი არჩევნები და ამ არჩევნებში თავისუფალ სიტყვას და კრიტიკულ მედიას აქვს უმნიშვნელოვანესი როლი, თუ არა გადამწყვეტი როლი და ზოგადად ქვეყნის განვითარებისთვის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი და დემოკრატიისთვის ეს არის სწორედ თავისუფალი მედია. ამიტომ მერწმუნეთ, ძალიან ცოტა დრო დარჩა საბოლოო გამარჯვებამდე და ჩვენ ოპოზიციური პარტიები, სამოქალაქო სექტორი და რაც მთავარია, უპირველეს ყოვლისა, საქართველოს მოსახლეობა ამ ბრძოლას გამარჯვებამდე მიიყვანს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ეს იყო ზაალ უდუმაშვილის განცხადება აჭარის ტელევიზიაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. მაუწყებელში კი გვიანობამდე ხმაური და საკმაოდ დაძაბულობა იყო. ეთერს ჩამოაშორეს მთავარი საინფორმაციო გამოშვების წამყვანი თეუნა ბაკურიძე. ჟურნალისტები უნდობლობას უცხადებენ საინფორმაციო სამსახურის ახლად დანიშნულ უფროს და ამბობენ, რომ დაწყებული საკადრო წმენდის რეალური მიზანი კრიტიკული სარედაქციო პოლიტიკის შეცვლა და მაუწყებლის გაჩუმებაა. რა ვითარება აჭარის ტელევიზიაში, თეა ვაშალომიძე ბათუმიდან. შავი პარასკევი, ასე უწოდეს აჭარის ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურის თანამშრომლებმა გიორგი კოხრეიძის გადაწყვეტილებას, რომელიც ეთერიდან თეუნა ბაკურიძის ჩამოშორებას გულისხმობს. ტელევიზიის დირექტორმა მთავარი საინფორმაციო გამოშვების წამყვანს ბრძანება ეთერის დაწყებამდე ნახევარი საათით ადრე ჩააბარა. ამ შემთხვევაში გიორგი კოხრეიძემ თეუნა ბაკურიძეს არაპატია ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურის ახლა დანიშნულ ხელმძღვანელთან შეკითხვების დასმა. თეუნა ბაკურიძე თავის მხრივ სამართლებრივ ბრძოლას განაგრძობს, ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურის გუნდი მას სოლიდარობას უცხადებს. გამოცხადებული გათავისუფლების ქრონიკას ეძახიან უკვე ამ პროცესს, ან შავ პარასკევს, იმიტომ რომ პარასკევობით უშვებენ ხოლმე ადამიანებს. სხვათა შორის საღამოს 7-ის მერე მეც ესენა დაახლოებით რუის ნახევარზე გამაგებინეს ეს ამბავი და
რაღაცა არ იყო მოულოდნელი, რა თქმა უნდა, გუშინაც თქვეს, რა თქმა უნდა ვაპირებ სამართლებრივ დავას აბსოლუტურად უსაფუძვლო და უკანონოა ის ბრძანება, რაც დირექტორმა გამოსცა, რომ ეთერიდან მომხსნა რაღაც მოკვლევის გამო ამ კონტექსტშიც გავაგრძელებ ბრძოლას და თავისთავად ვრჩები გუნდთან ერთად იმისთვის, რომ ან ბოლომდე მივიყვანოთ და გადავარჩინოთ მაუწყებელი, ან ბოლომდე გავაშიშლოთ და ვაჩვენოთ ხალხს ამათი სახე. უმძიმესი მდგომარეობა მაუწყებელში. ყოველი პარასკევი არის შავი პარასკევი, აი ამ სიტყვის პირდაპირ გაგებით. იმდენად რთული ვითარება დღეს მაუწყებელში, ფიზიკური დაპირისპირების რისკები იზრდება დღითი დღე. მენეჯმენტი არაფერს აკეთებს იმისთვის, რომ განმოხტოს ეს სიტუაცია. სანაცვლოდ დაკავებულია იმით, როგორ მოაშორონ კრიტიკულად და ობიექტურად მოაზროვნეს ჟურნალისტები ეთერს. აჭარის ტელევიზიის თანამშრომლები აცხადებენ, რომ ტელევიზიაში საკადრო წმენდა დაწყებულია, ვინ იქნება შემდეგი, სავარაუდოდ მომდევნო კვირის ბოლოს გახდება ცნობილი. თეავაშალომიძე საუბრობდა ბათუმიდან. პოლიტიკური მოლაპარაკებების დასკვნითი რაუნდის წინ კი ოპოზიციას ქართული ოცნებისგან კონკრეტული და ოფიციალური წინადადება ჯერ ისევ არ მიუღია. ორშაბათს ან ყველაფერი შეთანხმებული უნდა იყოს, ან რამდენიმე თვიანი მოლაპარაკებები ოფიციალურად ჩაშლილად გამოცხადდება. საზოგადოებამ კი გუშინ ივანიშვილის თანაგუნდელებისგან მხოლოდ პოლიტიკური განცხადებების დონეზე მოისმინა, რომ ხელისუფლება მზად არის დათმობისთვის და მაჟორიტარული მანდატების 30-მდე შემცირებისთვის. თუმცა გაურკვეველია პასუხი ოპოზიციის კიდევ ერთ და პრინციპულ მოთხოვნაზე, რომელიც პოლიტპატიმრების გათავისუფლებას შეეხებოდა. მაკა ანდრონიკაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს. მაკა, რა მოლოდინი აქვთ პოლიტიკურ ლიდერებს მოლაპარაკებების გადამწყვეტი და ამჯერად ნამდვილად უკანასკნელი რაუნდის წინ. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ მიშა, რომ მმართველი გუნდის მიერ გაკეთებული განცხადებები ცხადყოფს იმას, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები მას შემდეგ, რაც საერთაშორისო ზეწოლა მათზე კიდევ უფრო გაძლიერდა დათმობისთვის მზად არიან, თუმცა მათ არ იციან, რას გულისხმობს ეს დათმობა და რა სისტემა შესთავაზებს ქართული ოცნების ხელისუფლება ოპონენტებს მოლაპარაკებების მაგიდასთან. ოპოზიციური პარტიების ლიდერები ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია დათმობაზე წასვლის ნაწილი, თუმცა დღის წესრიგიდან არ იხსნება მათი ორი მთავარი მოთხოვნა. ეს საუბარია იმაზე, რომ აუცილებელია 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს მაქსიმალურად პროპორციულ სისტემასთან მიახლოებული წესით და აუცილებელია, რომ ასევე ციხეებიდან გათავისუფლდნენ პოლიტიკური პატიმრები. ხელისუფლების ოპონენტებისთვის უცნობია ჯერჯერობით და ზუსტებით როდის გაიმართება მორიგი არაფორმალური შეხვედრა, თუმცა ისინი ვარაუდობენ, რომ ეს შეხვედრა სავარაუდოდ დღის ბოლოს, დღეს ან ხვალ დილით შედგება. სწორედ ამ მოლაპარაკებათა მაგიდასთან უნდა გაირკვეს კონკრეტული შეთავაზება, რომელსაც მათ მმართველი გუნდი სთავაზობს. თუმცა ოპოზიცია ამბობს, რომ მედიით გავრცელებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ქართული ოცნება შესთავაზებთ მათ 120-ზე სისტემას, მათთვის მისაღები არ არის. თუ იმსჯელებთ კომენტარების მიხედვით შესაძლებელი პოზიციები აქვთ უკვე, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მარტივია ჩვენი, ასე ვთქვათ, პოზიცია, ოპოზიციის პოზიცია, რაც იყო ეს არ შეცვლილა. ეს არის პირველი მაქსიმალური თანაფარდობა, პროპორციული თანაფარდობა, რომელიც მოუტანს ქვეყანას პროპორციულ საარჩევნო სისტემას და მოქალაქეების ნების დაფიქსირებას ამ არჩევნებზე და ასეთ წარმომადგენლობას უკვე პარლამენტში და მეორე ეს არის სისხლის სამართლებრივი, ასე ვთქვათ, დევნის შეწყვეტა ყველა პოლიტიკურ ლიდერზე და ასე ვთქვათ, ყველა იმ ადამიანზე, რომელსაც პოლიტიკური ნიშნით მიდის და პოლიტპატიმრების თემა. ხელისუფლების რიტორიკა შეიცვალა, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ სწორ გზაზე ვდგავართ. ჩვენმა სწორმა სტრატეგიამ თავისი შედეგები გამოიღო. გუშინ მოვისმინე საჯარო დისკუსიაში, რომ 120-საც იხილავს უკვე ხელისუფლება. ჩვენ გვექნება ოპოზიციის ფლანგზე დისკუსია. დღეს მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მივიდეთ რაიმე ტიპის შეთანხმებამდე და ოპოზიციას მხარდაჭერა საერთაშორისო საზოგადოებისგან იმიტომ აქვს, რომ ჩვენ ვართ კონსტრუქციულები და არა დესტრუქციულები, როგორც აქამდე იყო ქართული ოცნება. კომპრომისული ვერსია ჩვენ შევთავაზეთ, მას შემდეგ რაც ივანიშვილმა სრულად პროპორციული სისტემის შესახებ დაპირება უკან წაიღო და ქართველი საზოგადოება დაიკიდა ფეხებზე, გადაგვაგდო ყველა. მიუხედავად ამისა, ჩვენ შევთავაზეთ რამდენიმე ვარიანტი, რომ თუ სრულად პროპორციული არა, მაშინ მიახლოებული პროპორციულთან მაინც გერმანული მოდელი ან მრავალმანდატიანი მოდელი, ან ჩვენ კომპრომისული ნაბიჯი მაშინვე გადავდგით და თუ მოეგება ივანიშვილი გონს, მაშინ განიმუხტება ვითარება შევეჯიბრებით საარჩევნო კამპანიის
ფარგლებში და ქართული საზოგადოება გამოუტანს პოლიტიკურ განაჩენს ივანიშვილს. მართველი გუნდი იქ ამბობს ის 40-ზე რომ თქვა რომ ჩამკეტი მექანიზმი და სხვა ეს ზღაპრებია 120-30-ზე. ეხლა ეს დაკონკრეტება არ მინდა, მაგრამ ჩვენ ცალკეულ მუხლებად არ განვიხილავდით ამ საკითხებს. აქ უნდა იყოს რამდენიმე საკითხი კომპლექსში აღებული. იგივე საარჩევნო სისტემის გაჯანსაღება, იგივე დევნების მოშლა და ადამიანებთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღება. თუ ისინი მომზადებული არიან და მოვლენ და დაგველაპარაკებიან კი ბატონო და ისე ამ ვაჭრობას და დახლიდარობას და აღებმისემობას ჩვენ არა ვართ ნაჩვევი და ვერ გავყვეთ. მართველი გუნდის წარმომადგენლები საუბრობენ კომპრომისულ ვარიანტზე, რომელსაც ისინი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს შესთავაზებენ, თუმცა მათი მხრიდან არც ერთი კონკრეტიკა ჯერჯერობით არ მოგვისმენია. რაც შეეხება ოპოზიციის კიდევ ერთ მთავარ მოთხოვნას, რომელიც პოლიტიკური პატიმრების ციხეებიდან გათავისუფლებას გულისხმობს, მმართველ გუნდში ამბობენ, რომ ეს არ მოხდება, რადგან არ არსებობენ პოლიტიკური პატიმრები. კომპრომისს რაც შეეხება დაველოდოთ მოლაპარაკებებს, თუ რა გადაწყვეტილებები იქნება მიღებული, ამ შეხვედრის შემდეგ გახდება ცნობილი. ძალიან ბევრ თემაზე მიმდინარეობს საუბარი, თუ როგორი სისტემა უნდა იყოს და როგორი სისტემა იქნება, ასე რომ დაველოდოთ შეხვედრას და შემდეგ ყველასთვის იქნება ცხადია. პოლიტპატიმრები არ არსებობენ საქართველოში, პოლიტპატიმრები იყვნენ 2012 წლამდე, დღეს პოლიტპატიმრები არ ყავს საბედნიეროდ. პოლიტიკური სპექტრი დღეს უკვე ელოდება ახალ კიდევ ერთ არაფორმალურ შეხვედრას, სადაც უნდა მოხდეს განხილვა იმ საკითხების, რომელსაც შესთავაზებს მართველი გუნდი ოპოზიციას, კიდევ ერთი ჩამკეტი მექანიზმი, რომელზეც საუბრობს მართველი გუნდი, ეს არის 40%-იანი ბარიერის დაწესება იმ პარტიებისთვის, რომლებიც ვერ გადალახავენ ამ 40%-იან ბარიერს, მათ აღარ ექნებათ უფლება, რომ ერთპიროვნულად დააკომპლექტონ მთავრობა. მაკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა მოლაპარაკებების შესახებ. სტრატეგია აღმაშენებლის მორიგი პრეზენტაცია ახალი საქართველოს ლიდერმა გიორგი ვაშაძემ ონკოლოგიის დარგის გამოწვევებსა და ამ პრობლემების გადაწყვეტის გზებზე ისაუბრა. ვაშაძის განცხადებით ონკოლოგიური დაავადების მკურნალობის ხარჯების სახელმწიფო მთლიანად საკუთარ თავზე უნდა აიღოს. შეხვედრაზე ასევე საუბარი იყო ონკოლოგიური მართვის ცენტრის მიერ შემუშავებულ გეგმაზე, რაც დაავადების ეფექტურ მართვასა და პრევენციას უზრუნველყოფს. სტრატეგია აღმაშენებელი 20 ძირითადი მიმართულებით სთავაზობს საზოგადოებას ახალ ინიციატივებს და პრობლემიდან გამოსავლის გზებს. ონკოლოგიური დაავადებები ეს არის ალბათ ნომერ პირველი პრობლემა დღეს საქართველოში და ჩვენ დავაფუძნეთ ონკოლოგიის მართვის ცენტრი. და მინდა რომ ყველამ კარგად იცოდეს რას გულისხმობს ონკოლოგიის მართვის ცენტრი. ეს გულისხმობს სისტემურ გამართულ მიდგომას ონკოლოგიური დაავადებების ადრეულ პრევენციაში, აღმოჩენაში, პრევენციაში და მაღალი ხარისხით მკურნალობაში. სახელმწიფომ სრულად თავის თავზე უნდა აიღოს თავიდან ბოლომდე 100%-ით დაფინანსება ონკოლოგიის მიმართულებით. ამ პრობლემების გამო ჩვენ გადავწყვეტეთ აგვიარსებინა ეს ცენტრი, რომელიც არის ასე ვთქვათ ღია პლატფორმა, რომელიც იმუშავებს სწორი პოლიტიკის შემუშავებაზე და რომელიც გაწერს კონკრეტულ გეგმას თავისი ბიუჯეტირებით, გათვლილი თითოეულ ადამიანზე და პაციენტების საჭიროებებზე მორგებულს, რომ ონკოლოგიის სფერო სრულიად იყოს პაციენტზე ორიენტირებული და სრულიად ფარავდეს მის საჭიროებებს, მათ შორის ფინანსურ საჭიროებებს, რომ ადამიანები არ ღარიბდებოდნენ. კარგია, რომელსაც ბევრად მეტი ყურადღება სჭირდება და მუდმივი უწყვეტი განვითარება. ჩვენ ასე მკურნალობის მხრივ შეგვიძლია უფრო მაღალი სტანდარტი შევიტანოთ ქვეყანაში და რა თქმა უნდა ბევრად მეტი ფინანსი არის საჭირო ამ დარგისთვის. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის საარჩევნო შტაბმა ტელეკომპანია CNN-ს სასამართლოში უჩივლა. ტრამპის გუნდი ტელეარხს ყალბი და ცილის სწავლებული ინფორმაციის გავრცელებაში ადანაშაულებს. საქმე კი ეხება გავრცელებულ ინფორმაციას, რომლის თანახმადაც პრეზიდენტი 2020 წლის არჩევნებისთვის რუსეთის დახმარების მიღებას ცდილობს. ანალოგიური საჭიროები ამერიკის პრეზიდენტის გუნდმა წარსულში შეიტანა ასევე გამოცემების ვაშინგტონ პოსტისა და ნიუ-იორკ ტაიმსის წინააღმდეგ.
საუდის არაბეთში პოლიციამ სამეფო ოჯახის წევრები დააკავა. საუბარია მეფე სალმან ბინ აბდულაზიზ ალ-საუდის ძმასა და ძმის შვილზე. გავრცელებული ინფორმაციით დაკავებულებს სამუდამო პატიმრობა ან სიკვდილით დასჯა ემუქრებათ. სამართალდამცველებმა გაჩხრიკეს მათი საცხოვრებელი სახლები და სამუშაო კაბინეტები. დაუზუსტებელი ინფორმაციით დაკავებულებს ბრალად ღალატი ედებათ. სხვა დამეტებითი ინფორმაცია ჯერჯერობით არ ვრცელდება. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარის ეთერს კი უკვე შაბათის შუადღე განაგრძობს. მისი წამყვანები ახლა თავად გვეტყვიან, რა იქნება დღევანდელი გადაცემის მთავარი თემები, ვინ იქნებიან სტუმრები. მოგესალმებით მიშა, მადლობა. ცხადია, მიმოვიხილავთ მიმდინარე ამბებს, როგორც მსოფლიოში, ასევე ჩვენთან. ძალიან რთული და ტრაგიკული კვირა იყო, გულისხმობ ფემიციდით ამბებს. ვისაუბრებთ უპასუხისმგებლო მოქალაქეების შესახებ, ვისაუბრებთ ასევე დიქტატურის მიერ ამჯერად მიზანში ამოღებული აჭარის ტელევიზიის თემაზეც. გვაქვს წიგნები, ჩვენ ასე ვფიქრობთ, რომ იქამდე სანამ კორონავირუსის ვაქცინა არ არსებობს სიბნელის წინააღმდეგ ვაქცინა და მას ქვია წიგნი, ასე რომ ტრადიციულად წიგნების წარდგენაც იქნება ჩვენი გადაცემის ნაწილში, ასე რომ გვიყურეთ აუცილებლად. სულ რამდენიმე წამში დაიწყება შუადღე, მთავარი კი პირდაპირ ეთერში უკვე 3 საათზე დაბრუნდება.